თქვენ, საქართველოს მაოხრებლებმა, ჩვენი კონსტიტუციური მიზანი 2024 წლის 28 ნოემბერს. ჩვენი პარტიის ქართული ოცნება განცხადება 2028 წლის ბოლომდე დღის წესრიგში არ დღის წესრიგიდან მოხსენოთ. არ დავაყენოთ, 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 არ დააყენეთ. არ დავაყენოთ ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. ჩვენ დიდი ან პატარიანად თავზარდაცემულები დავიცარით. და როცა ძალიან, ძალიან ბევრი ვიყავით, როცა ყველაზე ახალ წელს გამარჯვებულად ჩობას და ერთად ყოფნას აღვნიშნავდით, დამალული საქართველო აღმოვაჩინეთ. უღალატო, უანგარო და მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ფინანსური ტერორისგან სახის დამალვა გვიწევდა, მაინც უნიღბო საქართველო. სავსე ინტელექტით, ენერგიით, გაუტეხელი საქართველო. ბოლო წლებისგან განსხვავებით, 2025 წლის 26 მაისი პირველი დამოუკიდებლობის დღე იყო, როცა ქვეყნის მთავარ გამზირზე მოტიტვლებულ რუს ტურისტზე მეტი დროშა ამაყად მოხვეული ქართველიზე იმობდა. ვიყავით ჯიუტად სოლიდარულები, ტყვეობაშიც თავისუფლები, მარწუხებშიც შემოქმედებითები. სიმართლით გაძლიერებული ხმით დაგძახოდით, რომ საქართველოს ვერ დააპატიმრებთ. ვერ დააპატიმრებთ საქართველოს! ზრუნავდით. გვიყვარდა. გვწამდა. შეუჩერებელი პროტესტის დაბადების დღეზე შევხვდებით. ამჯერადაც დიდი ან პატარიანად.